როგორც მოსაოდნელი იყო მიხეილ სააკაშვილისთვის ბრალის წაყენებას შეერთებული შტატების სენატიდან მყისიერი და მწვავე რეაქცია მოჰყვა. ჯონ მაკეინის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში, რომელსაც ხელს ოთხი სენატორი აწერს, ნათქვამია, რომ ისინი ღარიბაშვილის ქმედებით იმედგაცრუებულნი არიან. ამ წერილმა ნაციონალური მოძრაობა გაახარა, მთავრობა კი მოუწოდებს ამერიკელ პოლიტიკოსებს პატივისცემენ კანონის უზენაესობას. Ex-presidentistvis bralis sardgenidan 24 saatchi amerikelma senatorebma pirveli ganxadeba gaaketes. Senati imedgatsruebuli aradgan Gharibashvilma archeva ar gaithvalitsina. Fokusireba momavlis natsvlat tsarsulze moaxtina. Tserili John McCain-is webgwerdze gamokveqta. Maskhels Ben Cardini, Jean Shiny da Jim Rishits atseren. ჩვენ ვართ უკიდურესად იმედგაცრუებული და შეწუხებული მთავარი პროკურატურის მიერ ყოფილი პრეზიდენტისა და ყოფილი მთავრობის არაერთი ლიდერის წინააღმდეგ. სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების გამო პრეზიდენტი სააკაშვილი და მისი მთავრობა არ იყო უნაკლო. ნებისმიერი დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანია თავიანთი კანონების დაცვა, თუმცა სამართლებრივი დევნა არ შეიძლება გახდეს პოლიტიკური იარაღი და ეროვნული გახლეჩის წყარო. Pasuxis pasuxmats ar daaqovna sakartvelos pavrobashi tsalsakha datskhadeben rom sagamozieba mokmedebebi gardauvalia radgan sazogaduebashi kitkhvebi arsebobs ministrta kabineti imashits dartsmunebulia rom kveqanashi mimdinare movlenebi sakartvelos eurointegratsiis protses ar shiaferxebs tavdatsvis ministrma ki amerikel senatorebs motminebisken da kartuli kanonebis pativisemisken mouzoda tavaria რა თქმა უნდა, რომ გამოძიება იყოს ობიექტური, იყოს გამჭვირვალე, სასამართლო იყოს დამოუკიდებელი და რაც ასევე მნიშვნელოვანია, ეჭმიტანილების დაცვის უფლება უნდა იყოს გარანტირებული, რომ არავის, მათ შორის ჩვენ პარტნიორებს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არ ქონდეს არანაირი ეჭვი იმისა, რომ აქ პოლიტიკური მოტივაცია. ყველა დამნაშავე, ვინც არ უნდა იყოს ის ყოწარსულში თუ მომავალში, ყველა დამნაშავე უნდა იყოს პასუხი. მე არ მგონია, რომ საერთოდ ეს შეაფერხებს რამენაირად საქართველოს ინტეგრაციას ევროპულ სივრცესთან, ან თუნდაც გამწვავებს ურთიერთობას საერთაშორისო პარტნიორებთან, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ბრალდებები არის ძალიან სერიოზული. ამერიკელი სენატორების წერილი დღეს კანონმდებლების ყურადღების ცენტრშიც მოექცა. როგორც მოსალოდნელი იყო, საპარლამენტო უმცირესობა სენატის პოზიციას იზიარებს. ქართული ოცნების დეპუტატების პასუხი კი ტრადიციულია: სამართლიანობა უნდა აღდგეს. სწორი არიან სენატორები, ქართული ხელისუფლება ყოველთვის ვალდებულია ფიქრობდეს საქართველოს მომავალზე. სამართლის პრინციპი არის მარტივი, რომ ის ადრე თუ გვიან ყველა იმ ადამიანის კარებით მიაკაკუნებს, ვინც მის ჩადენაში არის ეჭვმიტანილი. მიხეილ სააკაშვილი საქართველოს მესამე პრეზიდენტის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრა არ დაახლოებს არც ნატოსთან, არც ევროკავშირთან და არც ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. ერთადერთი, ვისთანაც ახლოვდება საქართველო ამ გადაწყვეტილებით, ეს არის რუსეთი, ეს არის პუტინის რეჟიმი. უცნობია, გაიზიარებს თუ არა საქართველოს მთავრობა სენატორთა რჩევა დარიგებას. წერილში სენატორები ირაკლი ღარიბაშვილის მთავრობას მოუწოდებენ, რომ სამართალი პოლიტიკური დევნის იარაღად არ გადააქციონ.